akşama eteşim. Mogesan me bizur pasuteli maqrulevdi radiosenero me varshalo ramishulit kven usment gaatsemas romosats kvia tsentri usment da uguret palitrativi certili gs aris chven internet televizis misemarti kholo fm 103.9 aris radio romozets ismis chemi khma itsit rom ramodenime dgis tsin საკაშვილის ხუშტურის გამო დააპატიმრეს ფოტოგრაფები, ესე ვიტყოდი პირდაპირ. ის მასალები, რაც წარმოადგინეს ძალოვანებმა, არანაირ მაკომპრომენტირებელ მასალას არ შეიცავს. ვერ დავწმუნდით, ვერც მე და ვერც საზოგადოების თითოეული წევრი ალბათ, რომ ამ ფოტოგრაფებმა მართლაც ჩაიდინეს ისაც წაბრალებენ ჯაშუშობა. ამიტომ მე პირდაპირ ვამბობ, მე შალვა რამიშვილი ვამბობ, რომ ისინი არიან დაჭერილი სააკაშვილის ხუშტურის გამო. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ერთ-ერთი დაპატიმრებული ფოტოგრაფის გია აბდალაძის მეუღლე ნეიკო ნეიძე. გია ვაჟკაცურად არის ციხეში, მაინ შემოთვალა, რომ არაფრის დიდებით არ აღიარებს იმ დანაშაულს, რომელიც არ ჩაუდენია და რომ სიცოცხლის უკანასკნელ წამამდე იბრძოლებს თავისი სიმართლის დასამტკიცებლად. მე ძალიან კარგად მესმის როგორც ამ კაცის, ისე მისი მეუღლის, იმიტომ რომ დაახლოებით 6 წლის წინ ვიყავი ამ დღეში. მოგესალმები ნეიკო. მოგესალმებით ყველას. მოყევი, როგორ მოხდა თქვენ დაკავება გიაში? რაღაცა ნახევრად სიზმარი იყო, ეხლა რო ვფიქრობ, ჯერ კარგად არ გამიაზრებია, რა თქმა უნდა, ესეთი დაძაბული დღეებია და დაბადების დღე მქონდა, ავაც ახსენებენ. მე ჩემი დაბადების დღეზე დამწერე. მართლა? მე ჩემი დაბადების დღეზე დამწერე. შენ ქონდა დაბადების დღე? ჩემი და გია მოვიდა ღამის პირველ საათზე უზარმაზარი თაიკულით. უნდოდა გავეხარებინე, მითხრა პირველი სიტყვები, რომ ძალიან დაღლილი იყო მთელი დღე, ვერც კი მოახერხა ლუკმა ჩადება, იმიტომ რომ აქტიური დღე ქონდა, რაღაც ნატოს მეში იმყოფებოდა საღაცეებში, ხო? ასეთ სიტუაცია ქონდა და ფაქტიურად დავწექეთ და დავიძინეთ. ეს რა იშვიათად ხდება, იმიტომ რომ ხანდახან გია დილის 4 საათამდეც არ მოდის, როცა მუშაობს და ეთყობა ჩემი ხათრით ცოტათი ადრე პირველ საათზე მოვიდა. ჩემი დაბადების დღეს. კი, თან შემომივარდნენ, გამაღვიძეს ბავშვმა და ანუ ალბათ ორის დასაწყისი იყო ვიტყუები, ფოტოები გადამიღეს, რაც წაიღეს ალბათ და უყურებენ ჩემ ფოტოებს. საწოლში თანგულით. დავიძინეთ და ეს სიზმარში მესმის ზარი. გავაღვიძე გია, რა თქმა უნდა, ჩვენ ბევრნი ვართ ოჯახში, დედა ჩემი, мама ჩემი, გია ქუთაისელია მოგახსენებათ და ერთად ცხოვრობთ ჩვენთან უკვე 10 წელია და ბავშვსაც თავისი ოთახი აქვს, ან ყველა თავისი ოთახი ყვა გვეძინა, ნუ ეხა ყველაზე აქტიური ჩვენთან ოჯახს თავისი გია არის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში და ესე საცულებს ამარა გააღო კარე, იმიტომ რომ გვეგონა რომ ღამის 2 საათზე ან ბიჭებს უჭირს ვიღაცას ორ წუთში ესე ვხედავ, იმიტომ რომ დიდი ოთახიდან ჩვენი არის საძინებელი, ესე ვხედავ, რომ გია შემოყვა ძალიან ბევრი ბიჭი. ჩაურბა ჩაცმულები, არც ფორმით, არც არაფერი ხელში, საბუთი და არაფერი. ვერც კი გავიაზრე რა ხდებოდა. რა თქმა უნდა და თანაც ორ წუთში გიამ ჩავიცვავო და შემოვიდა საძინებელს ჩემთან, სადაც შემოყვა ორი კაცი და ეს გაგიჟდა, რომ მეც წევარ უკაცრავად და საწოლში და რომ იხნე რომ მარტო არისო იქ, უთხრეს რომ გამოიტანეს სატანსაცმენ ჩვენთან ჩაიცვიო დიდოთახში, ანუ ჩვენთან დაწრებით და თქვენო ჩაიცვით და გამორძანით და გვიბძანეს რომ ისა მივხვდი რომ რაღაცა, მაგრამ აი ხო გეუბნები, იმდენად რაღაცა სასაცილო სიტუაცია იყო, თან არიყვნენ ხა რაღაცა ნიღბიანები და ბოროტები რომ გიტყრა რომ აჰა შემოვარდნენ და მიგვაყუდეს, არა ძალიან ისე კეთილად. ჩემი მშობლები მეცნიერ მუშაკები არიან, ახლა პენსიონრები არიან, мама ჯერ კიდევ მუშაობს, გეოგრაფები არიან. ძალიან ისე კულტურულად, ანუ არ არის ახლა წიოკი და ვინ ხართ რა ხართ, მაგრამ დავემორჩილეთ. ჯერ მობილურები გთხოვეს რომ გამოგვეტანა ყოველას, რაც კი იმყოფებოდა უჯახში. ხო, მაგრამ მას წარუდგინეს უფლებები, წავკითხეს, უთხრეს რა შეა. აი არაფერი, ჯერჯერობით, აი ზუსტად ამ სანქციის შემდეგ მე დედა და мама, ანუ ბავშვი არ გაუღვიძებიათ, გაგვიყვანეს სხვა ოთახში და ჩვენ გითხეს რომ გიას აუხსნითო, თქვენ ერთ წუთ გადითო გენცვალეო. ერთ-ერთი თანამშრომელი გამოყვა, ჯერ არც საბუთი გვინახი არაფერი. აგიხსნით, აი ესე რო იციან, აგიხსნით ქალბატონო რაღაცა და ეჩემო თქვენ ეკითხა. და ორ წუთში შემოგვიყვანეს ამ ოთახში და უკვე კადრი არის ასეთი, რომ გია დგას ამ ხელბურკილით, შორტები ამოიცვა უცებ, შორტებიანი გია ხელბურკილით წინ და რაღაცა გააცნეს ფურცელში, რაღაცა ეწერა.
ჩვენო კითხეთ რომ უკვე გაგიჟნე დედა და მამა რომ რა ხდება და რაღაცა ჩვენ სახლში და ვინ ხარ და ბოლო ან საბუთიან რაღაცა ну ძალიან ისე გითხეს რომ ერთი გაგვეცნო რომ მე ვარ რომ კონტნაზვერვის გამძიებელიო აი ესე გაჩვენებდა საბუთს რა დიდათ ხა რომ რაღაცა და დანჩენი ბიჭები იყვნენ ესე იგი ოპერატიული ჯგუფი ოპერატიული ჯგუფი პასუხობდა რომ არაფერი არ იცის და კონტინუ გამომძიებელი იყო ალბათ ის ვინც წაიკითხა ეს მაგრამ გიას კონკრეტულად ხო და თქვენს რომ თქვენ მას ბრალი ედება ჯაშუშობაში ხო მაგრამ ჩვენეს არ გაგვიგია კარგი მოდი ვილაპარაკოთ იმას შენ სად მუშაობ მე მუშაობ სარეკლამო მე ვარ მხატვარი პროფესიით გია სად მუშაობ მხატვარ დიზაინერი გია მუშაობდა ალიაში ასევე კონტრაქტები აქვს ძალიან გადასულია სუმაგას ვიძახი ხა ბოლო ისინი აქვს ძალიან მოშორებულია ყველანაირ ომს და ცხელ წერტილებს დაბერდით ხო მე ხუმრებოდი ბოლოს და აქ კონტრაქტი თქვა პროკრედიტ ბანკთანაც კი ბანერებია ხა გიესია კლიპიდან გამომდინარე ივენთები სარეკლამო ქორწილები აი ესეთი ძალიან ისე მშვიდობა მაგრამ ალიაში მუშაობს ალიაში მუშაობს კი ამ დაკავებულებს საგარეოშიც მუშაობს ახლა ეს ნამდვილად არ არის დასამალი რა თქმა უნდა უნებლიე ესეთი საგარეოში ძალიან უცნაური ამბავი არის ჯერ გამოვიდა ეს გოგონა მოადგილე კალანდაძე თავიდან პირველივე დღეს რომ და თქვა რომ მხოლოდ მოკლევადიანი კონტრაქტი აქვს და ანუ თქვა სიმართლე და შემდეგ თქვა რომ არა ჩვენი თანამშრომელი არის და ჩვენი ეს არის რა ქვია საჯარო ის არ მოხელიაო რა ანუ ეხა როგორც აწყობთ ისე კერავენ ამას ყურადღება ეხა არ უნდა მიაქციო ხო კალანდაძის სიტყვებით მოდი სხვა რამეზე ვილაპარაკოთ ეს დანარჩენები რომ დაიჭირეს მართთან მეგობრობდა ხო კი რა თქმა უნდა ერთ-ერთი პროფესიული ურთიერთობა კი თან ბევრწლიანი პროფესიული ხა ირაკლი მანამდე ალიაში მუშაობდა გედენიძე ამ დროს გია, რა ვიცი, გია კვირის პალიტრა, რა ვიცი, რაც კი გაზეთი იყო. კარგი, აი ეგ მაინტერესებს თვითონ რაც მოხდა, რაშიც მას დებენ ბრალს. ეს არის, ჯერ დავიწყოთ იქიდან, რაშიც დებენ ბრალს. საშნელი გაურკვეველი მუხლი. კი, რომელიც ძალიან მეორე ნაწილი, ანუ პირველში რაღაც გავიგე, მაგრამ მეორე რომ სახელმწიფო ინტერესი ს წინააღმდეგ შეგროვება აი ეს არ მომწონს. მე რა მაინტერესებს, ადვოკატები გაესწრნენ საქმეს, მაგრამ არა აქვთ მოყოლის უფლება თუ რა წერია. ხო, და ძალიან შენ გიყვებიან? არა, არა, ვისთან არ შეიძლება. ანუ ოჯახისთან არ შეიძლება. არსად, უბრალოდ და ჩვენ ვკითხეთ როგორ უნდა დაგეხმაროთ აბა გამოძიებას. ანუ თვითონ რაღაცას თუ გთხოვენ რომ დასჭირდებათ, ანუ თვითონ გააზრებიდან, ანუ ვერ გიხსნია რატომ ჭირდებათ რაღაცა. ახვეთ ღონიძებას რო უფარდებდნენ იყავი სასამართლოზე? სასამართლო დახურული სრულია. შენ არ იყავი? არ შეგიშვეს? ანუ მეუღლე არ შეუშვეს? არა. არც ვინმე მეგობარი. შევედი, შევყევი იმას ჟურნალისტებს და ესე რაღაცა ის იყო შუშის იმიდან ვიჭყიტებოდი და დავინახე რომ ცოცხალია, ადგა თავს იცავდა, მაგრათ იყო და ესე. მესმის. შორდან. მაგრამ შენ საერთოდ აზრი არ ახარ რას აბრალებენ, ხო? არა. და რაღაცა მგონია რომ ვერც გავიგებ ისეთი სიტუაცია. გრიფით საიდუმლო ადვოკატები არ მეუბნებია. ადვოკატები ვინ ყავს? ადვოკატები აიყვან ალიამ თავიდანვე პირველ დღესვე, იმიტომ რომ მართლა შოკი იყო რომ ჩვენ გვეგონა რომ მარტო გია. თურმე აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი. პირველი დღე გია მისე გაატარა იქ საღამომდე, რომ ეგონა რომ მარტო თვითონ არის, თავი გაუსკდა რაღაცა, ანუ რა თქმა უნდა, ეგრევე მინდიხარ რომ რაღაცა გადაიღო ადამიანმა. ხო, ფოტოგრაფია და იმით. ხო, მეც ფიქრობდი, ნუ რა გადაიღო ეხა რა ან ქორწილი გადაიღო ბოლო-ბოლო, ანუ ბოლო კადრები. სუ ვიცი გიას, იმიტომ რომ ჩვენ არამარტო ცოლქმარი ვართ, არამედ ძალიან მეგობრები და ნუ რა ვიცი ხო, მხატვარ დიზაინერი ვარ და მის ფოტოებთანაც რა ვიცი, ხშირად სამსახურეობრივი ურთიერთობაც გვაქვს. კარგი, გამჟღავნა გააჟღერა გამოძიებამ გიას საუბარი მეგობრებთან, სადაც გიას თხოვს რომ ანგარიში გასცა. ეზარება როგორც ყოველთვის გია არის ისეთი მოუწესრიგებელი. ან იმ დროს არ ქონდა ანგარიში, ან კიდე როგორც ყოველთვის ეზარება რეკვიზიტების მოძიება და თხოვს რომ გეხვეწები, შენაიღე მერე მომეცი. ხო. და რა? ეს რა არის? და რა? რა? ეთყობა იყო პული. ანუ საზოგადოება პული იყო, ხო, პული არის. პული ავხსნათ მაშინ. იმიტომ რომ ეხა მე ძალიან აი ძალიან ნათელია ჩემთვის ყველაფერი, მაგრამ მე ვხვდები რომ კითხებს რომ ისაა, ჩემთვის არის, ხო? ბატონო.
Oli, ano, gija, როგორც მოგეხსენებათ, ვარდების რევოლუციის შემდეგ არის სტრინგერი ასოცირებული პრესის ოფიციალურად. Ხო, მერ